საქართველოს პირველი არხი წარმოგიდგენთ. მტირალს ქართლი გადაამარესოს თქვა ზაქარია გაბაშვილმა. ჩასწერა თავის სტრიქონებში, ლექსებში და ისინი კი ამბობდნენ გაგვეპარაო, ხალხს მოატყუარო, მეფემ გამიშვაო. ამან დასწერა რომ გამამაგდეს ქართლიდან. სად გააგდებდნენ? გასაგდები ორი იყო, ქრისტიანგან ან რუსეთში გააგდებდნენ, ან იმერეთში. ძირითადად იმერეთში გააგდებდნენ და იმერეთშივე გარბოდნენ, ასე იყო. იქ მეფე იყო სოლომონ პირველი უკვე, კაიხნის. ისიც ბიჭობიდან მეფე იყო, მეფეთ იყო ხო. მაგრამ ერეკლესთან ასე ქონდა, ხან კარგი, ხან რთული ურთიერთობა. ხშირად იყო, რომ იმის მოძულებული ამასთან კარგად იყო და ზაქარიაც ამ რიგში და მივიდა გელათში, მაგრამ იმერეთი არ იყო მისი მიზანი. იმერეთი ამოსასუნთქად უნდოდა, რუსეთში უნდა წასულიყო, დიდი სინოდი სადაც ერთო, რომ იმერეთს ამ დროს კათალიკოს ჰყავს, აფხაზეთის კათალიკოს. ბესარიონი ხქვიან. რაჭის ერისთავ როსტომის ძმა არის და ორივე ერთად ბიძები არიან სამეგრელოს თავრის, ოდიშის თავრის კაცია დადიანის. ამ როსტომს საერთოდ სოლომონ პირველის მეფობა და ცხოვრება ისეთი იყო, რომ სულ შეთქმულებები ერეკლესთანაც იყო, მაგრამ იქ ღიად იყო, სუპირველად პატარა იყო, დედა, ბაბუა ყველა შეთქმულებაში ჰყავდა. რა ქვია, ხო და ამ როსტომ რაჭის ერისთავს, რა თქმა უნდა, სოლომონი არ უყვარდა, ასე რომ ვთქვათ, ოპოზიცია იყო. ოპოზიცია იმერეთში კაი 200 წელი ნიშნავს, რომ ჩამოგაგდო და თვალები მოგთხარო, სწორედ ეს ოპოზიცია არ არის, რომ ვილაპარაკეთ და ესაა. შესაბამისად, ასეთი კაცის ძმა არის კათალიკოსი აფხაზეთის. ხო და ზაქარიასთვის ამ ამბის ტრაგიკომიკულობა იმაში იყო, რომ ქართლში, ესე იგი, კათოლიკე კათალიკოსს ებრძოდა და იმერეთში გადმოვიდა და შეიძლება იმერეთში საიდუმლოდ არის შენახული, მაგრამ იქა ორი კაპუცინები რომში წერენ, რომ ეს კათალიკოსი ბესარიონი 1750 წლიდან კათოლიკეა უკვე, ახალგაზრდობაში სულხან საბაურბელიანს იცნობდა. ჩვენი მეგობარი, როგორც მიხელ თამარაშვილს უწერია, უამრავი ცნობაა ბესარიონის კათოლიკობის შესახებ ამ დროში. სადაც გადა, მაგრამ ამ შემთხვევაში ზაქარიას ეს არ აინტერესებს. ჩერეს ერთი სხვა ის აქ, ზაქარიას უნდა რომ წავიდეს რუსეთში და იქ დაამტკიცოს თავის სიმართლე, სამეფო კარი იქნება თუ რაც იქნება, რაღაცა აქ როგორღაც უნდა ეს მოახერხოს და ამის თანხაც ეშოვოს და ყველაფერი. მერე შვილები სულ ყავს კარაკო. ქართში მიმობნეულ, მიმოფანტულ სხვადასხვა ადგილას, არავინა ცოლიც იქ აყა, ცოლი მისი თანამებრძოლი იყო, ერთგულ ერთ ჩანს ყველგან. მარტო გამოაბძანეს. ეს ბესარიონი არ არის უბრალო კაცი, აი ზაქარია რო იქ ჩასულია და მერე რუსეთში მიდის, ბესარიონი დიდ პოლიტიკურ ამბებში გაერევა ასე თავის ძმასთან ერთად და იქით ეს კაცია დადიანი ყავ, სოლომონი უნდა ჩამოაგდო და ეს ბესარიონი ჩავიდა ახალციხის ბაშასთან, იმერეთის კათალიკოსს, დასავლეთ საქართველოს. ჩამოგვაგდები ეს კაცი, აღარ შეგვილეო. მაგრამ სოლომონმა, როგორც უკვე გამოცდილმა ძლიერმა მეფემ შეჰკრა პირი ერეკლესთან. თავისი ძმა, კაენათელი, გაგზავნა თბილისში ერეკლესთან, იქ მოითათბირეს და იმან კიდე ელჩები დახმარა და ერთად წავიდნენ სტამბულში და მოაგვარეს დროებით საქმე ხონთქართან, ისე რომ სულეიმან ფაშას ძალიან მოუვიდა, ეგ ბესარიონი ხავს თუ ვიღაცა და ატყვევე მანდო. ჩვენ უკვე იმერლებთან და ქართლებთან და მორიგებულები ვართო. ასეთი დროა, ცუდი დროა ხო? და ბესარიონი გამოამწყდეს ახალციხეში კათალიკოსს. გამოიქცა იქიდან, მაგრამ იმერეთში ხო აღარ მოესულება. და წავიდა ოდიშში, საცაყავს ეს რა ქვია, დიშვილი არის დადიანი ხო? იქ ბევრი არ უფიქრიათ იმათ და
ოდიშის კათალიკოსად გამოაცხადეს, რა ქვია. ეს არის ერთადერთი შემთხვევა, რომ ოდიშს ყავდა კათალიკოსი. ეს მესა უკვე ძალიან ასაკშია. ეხლა მე რომ ამბობდნენ, რომ სულხან საბას, ალბათ ძალიან ახალგაზრდა იყო სულხან საბას, თუ მართლა ხვდებოდა და ასე დიდი გავლენა და ის. და გახდა ოდიშის კათალიკოსი, ცალკე. სოლომონ მარ დაახანა და ასეთი დამსახურებული ძმა ყავდა, ასე პოლიტიკაში გამოდი გაენათელი და გავლილი ქო ის ბერი იყო ისეთ. და თავისი ძმა აკურთხა კათალიკოსად იოსები. მაგრამ ამასობაში ჩვენი ზაქარია უკვე წასულია, როგორც წესი ხდება, ხო იმერიდან წავიდა, ყიზლარს გადავიდა, ეგ დიდხანს იყო, ასტრახანს მივიდა, უნდა რომ დედაქალაქებს მიწვდეს, სინოდს ელაპარაკა. მისი ეს ყოფნა რუსეთში, წვალება, რაღაცა ერთგვარი მარტივობა გაგრძელდა 5 წელი. ხელმოკლეობა, სიღატაკე, იქ თუ ქართო ეს ვახტანგ მეექვსის ოჯახის ვინც იყო და ქართო ისინი თუ შეინახა, აქ საჭმელზე ლაპარაკი, არაფერი რაღაც იმაზე, რომ რა ქვია. სინოდმა არ შეისმინა მისი ჩივილები, იმიტომ რომ ახლა ის თუ წავიდა, ამდენი ხა 2 წელი ამ გზას და მიღწევას უნდა და თბილისიდან წერილები გაფრინდა, რომ მოდის ერთი საშინელი კაცი და სურს ამხილოს წვალებლობაში კეთილშობილი მეფე და კათალიკოსი. ამიტომ იქ გზა გადაუკეტეს მას, რა თქმა უნდა. მაგრამ უამისოთა ზაქარიას ამ ასტრამებში ბედი არ ქონდა როგორც ჩანს. ვერასდროს ვერ ითვალისწინებდა ამ პოლიტიკურ იმას და არც აქცევდა ყურადღებას როგორც ესეთი, რა ქვია, რწმენის კაცი და ის პოლიტიკიდან გარეშე აკეთებდა ამას და ბოლომდე. ყოველ შემთხვევაში უმეტესი დრო ამ თავისი აი ამ ბრძოლის. ამათ აფრინეს ეს წერილები და თან უკვე დაწყებულია, უკვე ეკატერინე მეორეა, იქ უკვე კარგად დამჯდა და დაწყებულია იმერლებსა და ამ ქართკახელებთან რუსების ურთიერთობა და მე მიმო დიდი მიმო და რუსეთ-თურქეთის ომია ამ დროს, რომელსაც ჩვენ აი ტოტლებენ ის დროა და ეს იმ დროს ითხოვს, რომ კათალიკოსი თქვენ შეაჩვენეთ იქ იმიდის. დიდხანს იწვალა, იქ რეები არ წერა, სად სიტყვით არ მივიდა, სინოდმა არ შეისმინა, რა თქმა უნდა, იქ პოლიტიკა და ეს საიმპერატორო იმაზე სადამდეც გზა ჰქონდა, ის მიდიოდა ყველგან და აქედან დაბრუნდა იმერეთში. აგელაჩი, მისი ხმა აღარ ისმის. მერე როგორც ხმა, მაგრამ ამბობენ 1780 წლამდე ცოცხალი იყო და ნელ-ნელა იმერეთში მოიყარა თავი, ნელ-ნელა თითქმის მთელმა მისმა ოჯახმა, რაც ალბათ იყო ბედნიერება, როგორც არის სალმონში, რომ ჩავასოლი ჩემი ვითარცა ვენახებს ხმოიარეგი და შვინიშებით ახალ ნერგნის ეთის ხილი გარემოსა ტაბლა. ამისთვის ეს კაცი ამისთვისაც იბრძოდა, ხო, ამ თავის გაჭირვების და იმის დროს, მაგრამ ახ ჩვენ ეს უნდა ვიფიქროთ, რომ ერეკლე არ იყო სისხლისმელი კაცი. ერეკლე თავიდან ყველას ეფერებოდა, მერე თხოვდა, მერე შეანჭრევდა და მაგრამ გასაჭრელი რო იყო იმას უკან არ ასე ეს იყო რა მისი ის. ჩვენ წარმოვიდგენთ ეს დიდი სისასტიკეა. მერე უნდა ვიცოდეთ, რომ ერეკლე იყო ძალიან ყოფაში ძალიან წესიერი ქრისტიანი და მკაცრი. შვილების მიმართ, ოჯახის მიმართ, ამაში იცით თქვენ ეს მის მარხვების იმის ამოი, მაგრამ როცა საქმე ეხებოდა პოლიტიკას, იქ ის ყოველთვის არჩევდა ძალიან პრაგმატულად და სახელმწიფოსთვის. ეხლა მე გითხარით, რომ არ ვითვალისწინებენ, ესე იგი, ეგენი არ ვითვალისწინებენ, ზაქარია არ ვითვალისწინებენ ხოლმე ბევრ ამას. ეს ზაქარიას ამბავი და ანტონის მობრუნების ამბავი ხო შემთხვევით საერთოდ არ არის. ეხლა ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ ანტონი ბოროტი კაც მთელი ცხოვრება არ დაივიწყა, ეს 1000 რამე შეგვიძლია ვთქვათ, მაგრამ რატო უნდა ვთქვა, აქ არის უფრო არის პოლიტიკის ამბავი და მეფის სიმტკიცის ამბავი, იმიტომ რომ ერეკლე ვიცით, რომ კახეთის მეფეა და მოდის და ქალსაც იჭერს. იქ კან მერე ერეკლეს მართლა სახელმწიფოს გაკეთება უნდა და მართლა ბევრ ამას ანახლე, რაც შეეძლო ახლა იმ გაკანებით და იმ დროით და იგივე ეს გლეხების ოჯახების დაშლის აკრძალვა, აღარ ბევრი შეზღუდვები იყო გადასახადები. მერე ეს ქართლელი ფეოდალები ხო იცით როგორ არის, ეს თვითონ ცალკე მეფეა რა, ასეა ამ დიდგვარებში, ხო? ხო და ეს ზაქარიას გაძევების და მისი დევნის ამბავი, ეს არ არის საბოლოო ჯამში, ეს შერიგება ხო თვითმიზანი არ არის. სულ თხოვდნენ ხო შერიგებას, იქ რამდენიმე მომენტია თავიდან შეგვირი, წერილებსაც წერდა ალბათ ის ანტონი თავიდან. არ ამან არ ქნა ხო ახლა ამას თავის წმენის და სულის და დოგმების კაცია, ეს არ არის ესე კაცი რო პოლიტია, ე? არა. მაგრამ რა შემთხვევა ეს? ეს შემთხვევა იმას, რომ ერეკლეს წინააღმდეგ დიდი შეთქმულება მზადდება იქ. აი ჩვენ ხშირად ახსენებენ რა მარკოზაშვილის დარბაზი. ეს ერთი დროა, ზაქარიას ამბავი და მარკოზაშვილის ამბავი ერთი დროა ზუსტად.
ეხა ჩვენ უნდა მაინც სანამ მარკოზაშს მიუბრუნდებით, იქაც ბესიკის რაღაც უცნაური ამბებია ჩახლართული, ისე გაკურეთ, იმიტომ რომ ბესიკზე პირდაპირ არაფერი არ არის, უბრალოდ მკვლევარები ცდილობენ რომ რაღაცები ამოიღონ, ხა ლექსებით უფრო მეც გაიგებ ვიდრე რაღაცები, ხო, ზოგჯერ. ბესიკი ამ დროს ეს ამბავი რომ ხდება 95 წლის არის და ამ ოჯახის დაქცევაში არის ეს ბიჭი ჩართული, რომელიც მანამდე ნორმალურად ცხოვრობდა. ანუ რა დროს 95 წლის ადამიანი სერიოზულად 17 წელს იყო, მე მგონი ის რომ ლევან ბატონიშვილი ერეკლემო ელჩად გაგზავნა. ეს უკვე ხალხია რომელიც სწავლა დაამთავრა თითქმის. უკვე გადაწყვეტილებები უმრავლეს ცოლი ყავს, ასე არ არის. დარჩა ეს მარტო. არჩა აი სუ მე მაფიქრებს ბესიკის დედის ბედის სად იყვნენ ისინი. როგორც გიორგი ლეონიძე იკვლევს და ადგენს ბესიკს გამოუშთა მფარველი. ვისთანაც ის სასახლე სასახლეთ ითვლება ყველაფერი სამეფო კარი. ვისთანაც ის იყო ცხოვრობდა და ალბათ რაღაც პატარ-პატარა ინტელექტუალურ დავალებებს ასრულებდა. ეს არის ერეკლეს დედინაცვალი. თეიმურაზ მეორის ქვრივი. ანუ მეორე ცოლი ანა ხანუმ დედოფალ ბარათაშვილი რომელიც ახსენე დიდი ჭკუის და სილამაზის ქალი როგორც ეს ის სილამაზი არ არის რომ ახან დედოფალე ლამაზი უნდა ეს არა წერენო ლამაზი იყო ძალიან და თავის დროზე რომელიც ზაქარია გაბაშვილმა მოახერხა და შეარტყევინა მეფეს საჩქაროდ ხომ და ეს ქალი ჩანს ისეთი რომ ეს ბევრი გაბაშვილი ყავს მიკედლებული შესაბამისად ბესიკიც იქ მოხვდაო და გასაკვირი არ არის რომ მოხვდა იმიტომ რომ ეს ჩამოთვლილია მთელი მის ეს ბიძები ისინი ვიღაცები ვინც იქ ტრიალებდა ანა ხანუმ დედოფლის კარზე მაგრამ ანა ხანუმ დედოფალს ერეკლე არ უყვარდაო უფრო კი ერეკლესაც არ უყვარდა ეს აქ ვიღაც რუსის ჩანაწერებიც არის ისინი ხო წერდნენ აქედან უკვე ნელ-ნელ რაღაცებს ხო წერენ რომ მეფეს უთანხმოება აქვს თავის დედინაცვალთან მაგრამ უცნაურობა ეს არის რომ აი ანა ხანუმ დედოფლის კარზე მოoverlineბული იყო ლევან ბატონიშვილი ჩვენი ცნობილი ბაქურა ერეკლეს იმედი და რა ვიცი ვინავა ხო და ლევანი უმცროსი იყო ბესიკზე 5 წლით მაგრამ იქ როგორც ჩანს რამდენიმე ასეთი ბავშვ ხმაწვილ ახალგაზრდას იყო თავმოყრილი ისე რომ თულიან ეს ყლევარები რომ საბოლოოდ ბესიკის ესე იგი პატრონი მაინც გამოვიდა წამოზდილი ლევან ბატონიშვილი და ამას ბევრი ის აქვს, იმიტომ რომ ლევანს დიდი ამალა ყავდა, აი ეს თავის ტოლები ცოტა უფროსები, ეს ძალიან ისეთი ამაზე მერე მოუყვებით და ამ წრეში იყო ბესიკიც, იმიტომ რომ ნაპოვნია ქაღალდები, სადაც ლევანი თავის მომსახურე ამ აზნაურებს და იმას რაღაც ხარჯს უწევს, მისი ბუღალტერი უფროს და იქ ბესიკიც წერია. ანუ ის რაღაც დავალებებსაც, ანუ ახლო იყო იქ. მაგრამ ესენი ვითომ ყველანი ორივე ერთად იყვნენ ანა ხანუმის კარზე. კარი რა სასახლეა და ესე არა არა. ბესიკი რა თქმა უნდა უკვე ამ დროს ფლობს ამ წიგნობრის ამ წიგნობრის ხელობას როგორც ყველა მისი და ბევრი მისი წარმომავლობის ადამიანი. ხო იქა ჩანს ეს ჩვენი მომავალი დავით რექტ მოკეთ ვინც იმ წლებში ბესიკმა მეგობრები შეიძლება ისინი გაყვეს სიცოცხლის ბოლომდე. ეს ბევრი იყო ერეკლეს აი ყველაზე ერთგული მეომრე ლევან ბატონიშვილის აი ტოლი ბიჭები ძმაკაცები აი გახსოვთ მე რომ კალმასობაში ყვებოდი რომ ხაშურში მივლენ და იქ მოხუცი კაცი აქ აიხოს რომ მურმანიშვილი ეს იქამდე 40 წლით ადრე რომ დათვალო შემორჩენილია წერილი ბესიკი ალბათ უკვე ახ მე არ ვიცი იმ წერის თარიღი არ მოგატყო ბესიკი უკვე ალბათ გადახვეწილია თბილისიდან იმდან და მეგობრის წერილი მოსდის ვასილ კოტეტიშვილის რაღაც ლაშქრობიდან რომ როგორ ახა რაღაც ეს წერილი მიდის 6 თვე სადღაც თვითონ ბესიკიც გადაკარგული იყო და უწერია იქ რომ გოგია ფიტრელმაო და кайხოს რომ ურმანოვმა უკვე რუსულ ესე მოდაშე მოგიკითხესო იმ სიყვარულითო кайხოს რომ იმ სიყვარულს რაც ოდიდგან ერთგულებდა ეს არიან აი ეს ახალგაზ ბავშობისაც კი მეგობრები რა ქვია აქ ამბობენ ეს ავტორები რომ ბესიკისთვის ომიც უცხარი ყო ესენი ყო მეომრები იყვნენ დაყვებოდნენ ამას რა ქვია გიორგი ლეონიძე უფრო შორს მიდის და ასპინძაშიც ნამყოფია ბესიკი 19-20 წლის ამბობს. კიდე უამრავი რავი არ ვიტომ სპარსეთშიც იყო რაღაც ელჩობა სახლდა იმდრო კაი როგორც კაი მომღერალი
კერი მხანს მომღერლები და მელექსები უყვარდა და ამიტომ ჩაწერდენო. Ну ეს არ არის გაზიარებული უკვე. ეს ძალიან ახალგაზრდა ამ დროს, მაგრამ უყურეთ რა ხდება. ყველანი ესენი იყვნენ ასე 10-15 წლისები, რომლებიც აგერ ვიყეში შეესწრნენ ერეკლეს დროის ერთ-ერთ ყველაზე მკაცრ და მძიმეს ერეკლეს არ უყვარდა ეს საჯარო სიკვდილით დაჯები და ეს არ იყო პრაქტიკულად, მაგრამ ეს ზუსტად ის დროა, როცა ეს ზაქარიას ამბავი მიდის, რომ აი მარგოზაშვილის დარბაზში ცხოვრობდა ერთი კაცი, ვინმე პაატა ბატონიშვილი. იყო ვახტანგ მეექვსის უკანონო შვილი. ვახუშტი ხო ვიცით უკანონო შვილი? ვახუშტი წავიდა წერაკითხვისკენ, ინტელექტისკენ, აკადემიისკენ, დაგვიწერა ამდენი რამე, დაგვიტოვა საგანძური, პაატა ბატონიშვილი წავიდა არტილერიისკენ. რუსეთში ისწავლა არტილერისტო, მაგრამ რაღაცა ისე მოხდა, რომ სამხედრო საქმეს არ გაყვა. არ ვიცი, ხო და დიდ გასაჭირში ჩავარდა ვახტანგის სიკვდილი. მოკეთ რა ეს დაიფანტა ოჯახი ამას გაუჭირდა ძალიან და გამოსთხოვა, პენსია ჰქონდა რაღაცა რა იმპერატრიცასთან. გადავიდა იქით გერმანულ სახელმწიფოებში და ფრიდრიხ მეორეს მიმართა წერილს, რომ მიმიღე სამსახურში არტილერისტი გაწივარო. ასე კი არ ვარ. იქიდან პასუხი არ ეღირსაო, წამოვიდა ვარშავაშიო. ბევრი იბოდიალა ევროპაშიო. საერთოდ ზღაპრული ცნობები მას ამომირო, დიდხანს იყო, ნუ ზღაპრული, იმიტომ რომ მეცნიერი ამას არის ზა. დიდხანს იყო საფრანგეთში და ასევე ბრიტანეთშიო, სადაც მეტად ხელმოკლედ მოუწია ცხოვრებაო. ეგეთი კაცის ბოლღოიც და არის კონსტანტინოპოლი და ერზერუმს დეს და ჩამოვიდა ეთყო წინაც წერილების გამოგზავნა. ერეკლეს გამოუგზავნა. ეხლა ეს დინასტიური მტერია სინამდვილეში, მაგრამ ერეკლემ გაიხარა კაცო. ან артиллерия дипломები მაგ რაღაცა რა ქვია თან უკანონო შვილი არ არის ესეთი სიძლიერის ბატონიშვილი კი არა მაგრამ ვერასდროს ჩამოდიოდა აქ არაფერი ებადა აღარაფერი თბილისში და გაუჩინეს ჯამაგირი და მარკოზაშვილის მე ცხოვრობდა მაგრამ ეხლა აქ მაგის ნათესავები ცხოვრობდნენ სამშვილდეში განსაკუთრებით აი ბიძაშვილის შვილი დავით ბატონიშვილი ეს არის აბდულა ბეგის შვილი კათალიკოს ანტონის ძმისშვილი დავით ბატონიშვილი ასეთი კაცი ცხოვრობდა. დაიწყეს ლაპარაკი, რა თქმა უნდა დაიწყეს, ახლა აგერ ვართ. ეს ჩა მამამისი მოკვდა, ახლა ეს აკაც გადმოჯდა, ხანაკარი, ხანთელავშია, ჩვენ გვერგება. მოკლედ ეს დაისახა და ერეკლეს უკმაყოფილო ძალიან ბევრი ყო, არა მარტო იმიტომ რომ გადმოჯდა აქ, თქვა, არამედ აი რეფორმები და ცვლილებები და იგივე ეს ანტონის ამბები, ეს არ მოწონდათ რა, განსაკუთრებით მაღალი მას და დიმიტრი ამილახვარი, ამილახვრიშვილი, სახთუხუცესი იყო კაცი. მისი შვილი ალექსანდრე, დიდი, აი ასეთივე ახალგაზრდა კაცი, ინტელექტით, სავსე. მე იმან დაწერა ბრძენი აღმოს ერეკლეს საწინააღმდეგო, ისინი რომ გაიქცა, რუსეთში გაიქცა რა, რა უნდა ექნება. ეს ხალხი, ელიზბარ თაქტაკიშვილი, რომელიც არის თუ არა ვცდები სიმამრი ამ დავით აბდულა ბეგის ძის. მაშინ ჩვენთან ეს ეხსა აბდულა ბეგის შვილი. სინამდვილეში ბაგრამ ახტანგ მეექვსეს ესა ისეს ოჯახია რა ამ ქართლელი მუხრამბა რომელიც 100 წელი მეფობდნენ ამ კახელებამ ეს ხალხი კიდე დაემატა გლახაციციშვილი ესეთი სახელი ჩანს იქა და სხვაგან რო შეიხედო გლახაციციშვილი არის ანახანუმ დედოფლისშვილი პირველი ქორწინებიდან აი ესეთი ამოუცნობის ქალიც ოპოზიცია დედინაცვალი ხო მაგრამ ასე ღიად დაემატ არა თან ეს ის დრო არა თემურლენგობა კი არა ყოველას უცბად თავი მოჭა ეგეთ რამე არ არსებობს კი საჯელი მე რომ კაცრი იყო ძალიან და ესეთი დავიწყებული საქართველოში ამ ხრივ ასე საჯაროდ მაგრამ ნუ ეს ერეკლეს თუ საჯირო იყო რომ გაემტკიცებია ეს ყველაფერი ხო და ესენი აქ ჩურჩულებდნენ ჩურჩულებდნენ ხა ჯარი ამათ არ აყათენ სამშვილდეში ვიღაცა შეკრიბავს ეს დაღუპა ისე სამშვილდემ და შინაურმა კაცმა ეს შეთქმულები ასე თუ იყო ამ დავით ბატონიშვილისგან როგორ ჩანს იყო ასეთი კაცი სამშვილდელი გლეხი იყო დათუნა ფეიქარი ეს ცნობილი მე აზნაურიშვილი მიიღო ამან დათუნა ფეიქარის ცოლი მსახურები და სასახლეში გადიათ ძიდან მოსამსახურეთ ეს არის როგორ სამუშკეტერში რა იმას რო კონსტანცია ბონასიემ რო უნდა შეიყვანოს ღამე სასახლეში ეს ესე ამათ რახან ჯარი არ ყავდათ ეს იყო ღამე შევარდნა და დახოცვა რა და მეორე ყველა შენკენ არის ხო უკვე გამარჯვებული ხარ რა
ხო და 1904-ს და 1900 როგორც ალალი გლეხი კაცი ხე როგორც ჩანს სასახლეში გზა იმასაც ჰქონდა სწორი იქ მუშაობდა იქ იყო ერთი მღვდელი ქრისტესია ყარი არ უცდ თათუნა იმასთან ზეზიარებოდა ხოლმე და აღსარებას ამბობდა და ვერ მოითმინა და უთხრა ასე ზეგარმას ქონეს ამ დღეებში უნდა შევაპარო ესე მოკვდი აღარ შემიძლია ამ ცოდვას რომ გვეცინება მაგრამ არ არის სასაცილო ქრისტესია მივიდა და მოახსენა ეს სადაც მოსახსენებელი იყო რა ანუ აღსარების საიდუმ აღარ ვიცით ის აღსარება იყო თუ დათუნამ თავის მოძღვარს უთხრა რომ ამან გამაგიჟა ამაზე დარდმა რა როგორ ხდება ხოლმე ყველანი ერთად დაიჭირეს სასამართლო იყო ისეთ ერეკლე მასე რაღაც თქვა ფეოდალურად არ გააკეთა თვითონ იყო ბრალდებელი იქ მდივანბეგები ისხდნენ ну სასჯელები გამოვიდა უმძიმესი ეს ელიზბარ თაქთაქიშვილი დაწეს ეს რიყეში მო მისი შვილი იასეს ხელი მოაჭრეს და თვალი ამოთხარეს ალექსანდრე ამიროხოს ცხვირი მოაჭრეს და ფეხი დააკოჭლეს ეს სულ გადაუჭრეს ეს ძარღვევი ფეხზე ბევრი სხვადასხვანაირად დაისაჯა პაატა ბატონიშვილს თავი მოკვეთეს დავით ბატონიშვილს თავი მოკვეთეს. ამით დაამთავრეს ეს ამბავი საშეთქმულებო ამბავი კარგახნით. ყოველ შემთხვევაში ასე ღიად მოისპოა ეს საჯაროთ რიყეში მთელი ქალაქის თვალწინ. საერთოდ ეს უცნაური ხო ჩანს ეს სისასტიკე და სასჯელების ესე იგი უკან მოუხედავობა, ხო? მაგრამ დიმიტრი ამილახორს არაფერი არ შეარცხვინეს. ავათი მოხნიერი იყო და ავათი და ვირზე შესვეს და ქალაქში გაატარ გამოატარეს. იმის ფონზე რომ ის დაწეს. მიხვდით, აი რაღაც აი ეს კათოლიციზმი ძალიან საინტერესოა ხა. მე მესმის იქ რომ განგუნა ქართული სამართლის წიგნები განდაჭრა, მაგრამ მაგ სასამართლოში ქართული სამართლის უსამართლოთაც ყველაფერი შეიძლება. ყოველ შემთხვევაში ეს ყურები და ცხვირები ეს ასე, მაგრამ ეს იყო დასანახი ყველასთვის რომ ეს კაცი არის აქ მეფე და დამთავრდა. და ეს ბიჭები ხო ყველანი ამას უყურებდნენ. ბესიკისთვის პარალელურად ეს მამამისის და მისი ოჯახის ამბავი მიმდინარეობს. ეს არ არის იმედის მომცემი დასაწყისი ასეთი ბიჭისთვის. ეხა კი იქ უფროსები ძღავძმები, უმცროსები განძმები ხო, მაგრამ იმად ზოგს გარკვეული აქვს, ზოგი ჯერ პატარა და ეს მოხდა სწორედ აი ამ თავის რაგვია დღეს გარდატეხის ასაკის გზაგასაყარზე მოხდა აი ამ მოვლენების იმაში. ხო და რა უნდა მეთქვა? გლახა ციციშვილს ენა მოჭრეს. თუ ეს არის ანახარნ თეძობლის შვილი გლახა ციციშვილი ოპოზიცია გასაგებია ისედაც მანამდეც ანუ ეს განწყობები რაღაცა იქ რთულად მიდის არ არის ასე ღიად და იმდა ბესიკმა კიდე ესე შეაბიჯა ამ ადამიანის ასე რომ ვთქვა დაცვით ცხოვრებაში და სხვა მცველებიც ყავდა მე თქვი ლევან ბატონიშვილთან როგორც მეგობარი და მსახური ასე რომ ვთქვა ისინი ყველა მისი მსახურები იყვნენ გიორგი მე-12 და ჩვენი მომავალი მეფე, რომელიც უფროსი ძმა და ტახტის მემკვიდრე. ზაქარიასკენ იყო გულში. ანა ხანუმისკენ იყო გულში. ანტონი არ უყვარდა, მაგიო ბაბუაჩემმა გააგდო და ბაბუაჩემი ისეთი კაცი იყო მთელი ცხოვრება. თან ხო ვიცით რომ გიორგი როგორი მორწმუნე და ესეთი კაცი იყო, რა ქვია, მეგობრები თუ ყავდა მარტო, რა ქვია, არქიმანდრიტები და ასე რომ ვთქვა, რა. დიდი მლოცველი კაცი იყო, დიდი და ისე. ხო და შესაბამისად აი ეს ამის რწმენა არ ქონა ანტონი არ უყვარდა არც მაგას და ამიტომ ყოფილა რომ ბესიკსაც ბევრჯერ დახმარებია ასე რომ დასაწყისი იყო რთული მაგრამ ახლა ცოტა მხიარულების კინაც შეგვიძლია წავიდეთ